მკვლელობა კახეთში შვილმა მამა მოკლა. ბრალდებული პოლიცია მოკვე დააკავა. შემთხვევა გვიან ღამით სიღნაღის მუნიციპალიტეტში სოფელ ანაკში მოხდა. 20 წლის ბიჭმა მამას ცივი იარაღით სხეულზე რამდენიმე სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა. მამაკაცი ადგილზე გარდაიცვალა. რა გახდა მკვლელობის მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. ადგილზე საგამოძიებო მოქმედებები გვიან ღამემდე მიმდინარეობდა. სუხშირათა ჩხუბობდნენ შვილს, სუხშირათა ჩხუბობდნენ და ეს რო ეგრე დამთავრდებოდა. უხელ მოვედი შუაღამისე, მეატრ ჩალაგებაზე ვმუშაობ და დამხვდა აი მთელი რა პოლიცია გაბმული ლენტები, ყველაფერი, მე არაფერი არ ვიცი. დააკავეს ეს ადამიანი, ხო? წაყვანილი ყოლია. საერთოდ ერთმანეთში რავი, დალერდნენ ჩხუბობდნენ ხოლმე.